ეს არის shortlist-ი, Netflix-ის პოდკასტი გამორჩეულ სარეკლამო ნამუშევრებზე და მათ შემქმნელებს. წელს ისეთი кейსები იყო წარდგენილი, რომ უპატა იყო რაღაცა ნათელი წერტილი, რომ დანარჩენებს თუ ბევრი ხანხილვა ჭირდებოდა, ეს ბოლოსთვის მოვიტოვებდით ხოლმე რაღაცა ტკბილ უკმათ, რომ აი ამაზე ვისაუბროთ, მოდი ბოლოს. ერთ ამბავს გეტყვი, რომელიც პრინციპში არ მithქოს არსად, რომ კუპატა კარგად იწყება. ეს არის shortlist-ი, Netflix-ის პოდკასტი გამორჩეულ სარეკლამო ნამუშევრებზე და მათ შემქმნელებს. მე ვარ ლადო მალაძონია, პოდკასტის წამყვანი. დღეს გვექნება საინტერესო, იმედია, საინტერესო ეპიზოდი, რომელიც ეძღვნება კუპატას, ძალიან ქართველებისთვის საყვარელ ცუგას და მის საპატივცემლოდ შექმნილ საქართველოს ბანკის ნამუშევარს. პირველ რიგში მივესალმები აბეკას კრეატიულ დირექტორ მიშკას ეხნიაშვილს. მიშკა, კეთილი იყოს შენი სტუმრობა. დიდი მადლობა მოწვევისთვის. ჩვენ გვაქვს ახალი რუბრიკა ჟიურის პერსპექტივა. წელს შენ იყავი Netflix-ის ჟიურიში კლასიკ კატეგორიაში, ხო? მოდი პირველ რიგში ეგ გითხარი, რას მოიცავს, რა ტიპის ნამუშევრებს განსჭიდი და როგორი არის შენი შტაბ-ჭრილი. კლასიკური კატეგორია მოიცავდა ყველაზე ჩემთვის ყველაზე საყვარელ კატეგორიებს. ეს არის ვიდეორგოლი და შემდეგ კრაფტი და კამპანიები. და ამ სამ ძირითად კატეგორიას, რომელიც რაღაც ქვეკატეგორიებად იშლება, მაგრამ ძირითადი ეს იყო. ამ სამ კატეგორიაში ვიყავით, ვაფასებდით ასე ვთქვათ, ნამუშევრებს, როგორც ქართულს, ისე სხვადასხვა ქვეყნებით. ხო, საინტერესო კომბინაცია, იმიტომ ერთი მხრივ არის მზა ნამუშევრები, ხო, ვიდეორგოლები და მეორე მხარეს არის кейსები, ხო? და საინტერესოა იმ მხრივაც, რომ დღევანდელი ჩვენი განხილვის ნამუშევარი გამარჯვებული აღმოჩნდა მაგ ორივე მხარეს, ხო, როგორც თვითონ ანიმაცია. სამივე მხარეს, კი. მაგრამ სანამ კუპატას განხილვამდე მივალთ, მინდა ზოგადი დაკვირვებები გამიზიარო, რომ აი როგორ მიდიოდა განხილვა და რაც რა იყო შენთვის ეს საინტერესო. სანამ მაგას მოვყვებით, მე მგონი იმაზე ვიტყვი ერთ-ორ სიტყვას, როგორ ფასდება საერთოდ რა სტრუქტურით ფასდება. თავიდან მოგვდის ჟიურის წევრებს პლატფორმაზე кейსები, ბევრი кейსი იყო პრინციპში და შემდეგ ამას ვაფასებთ იმ კუთხით, რომ თვლით თუ არა რომ ეს სამნამუშევარი იმსახურებს shortlist-ში მოხვედრას. მე ეს რაც დაშორტლისტებულ ნამუშევარზე უკვე გქონდა შეხვედრები ვიდეო კოლით, სადაც განვიხილავდით თითო кейს სხვადასხვა კატეგორიებში, თქვათ ეს სამ კატეგორიაში თუ იყო სხვადასხვა პრიზის ღირსი და ასე შემდეგ. ესეთი შეხვედრა გქონდა 2 თუ 3 სწორად მახსოვს. ხო და შენს კითხვას რო დაუბრუნდე, რა იყო საინტერესო, ხო რომ საინტერესო პირველ რიგში ის იყო რომ ჟიურის სხვა წევრები არავინ არ იყო ქართველი და საინტერესო იყო იმის მოსმენა და მათი არგუმენტირებული პასუხები, სხვა როგორ აფასებდნენ ასე ვთქვათ ნამუშევრებს, ანუ მათი თვალთახედვიდან როგორ ჩანდა, იმიტომ რომ სხვადასხვა გამოცდილები, სხვადასხვა ბექგრაუნდიდან მოდიოდნენ, ზოგი უფრო მეტად იყო ვთქვათ დიჯიტალიდან, ზოგი უფრო მეტად ამ კლასიკურ სფეროში, კლასიკური მიმართულებით იყო სფერო ვიდეორგოლებზე ქონდა ნამუშევარი და ამ შეხედულებების ასე ვთქვათ დაჯახება ერთ შეფასების დროს იყო საინტერესო. მაგრამ ამავე დროს კიდე ის იყო საინტერესო, რომ ბევრ რამეში ერთმანეთს ვემთხვეოდით. ანუ ეს იმის მაჩვენებელი იყო ჩემთვის, რომ ქართული, თქვათ, კრეატივის სფერო არაფრით არ ჩამოუვარდება, თქვათ, ევროპის სხვადასხვა ქვეყნებიდან, სხვადასხვა ბექგრაუნდიდან მოსულ ადამიანებს, რომელთანაც ვესაუბრებოდ. ჩვენი ჩერმენი ვინც იყო, ანუ ამ ჟიურის ამ კრების, თქვათ, ესე თავმჯდომარე, მისგან იყო კიდევ ერთ-ერთი მთავარი მნიშვნელოვანი მითითება იმისა, რომ ყველაფერს რო თავი დავანებოთ, მოდი ჯერ შევაფასოთ, რამდენი big idea, რამდენად კარგად არის გაკეთებული, გადმოცემული და ეს იყო მთავარი კრიტერიუმი შეფასების დროს. ხო, ეგ წინასწარ გაგიზიარა, სანამ დაიწყეთ. კი, რაღაც შეხვედრა გქონდა, სადაც რაღაცა წესებზე შევთანხმდით, რაცაც ისედაც ფესტივალს გქონდა განსაზღვრული, მაგრამ ჩვენ რაღაც პრიორიტეტები მაინც დაუსახეთ ჩვენ თავს, რომ მოდი აი აქ ეს იყოს მთავარი კრიტერიუმი და
დანარჩენს მე გავყვეთ, როცა ერთმანეთს ვთქვათ პირადად არა, მაგრამ ვიდეოზე არის შევხვდებით და ვისაუბრებთ და განვიხილავთ ამ кейსებს. და ეგ კრიტერიუმი წელს იურის თავმჯდომარიდან გამომდინარე იყო, რომ როგორ არის ჩამოყალიბებული? კი, ასე ვთქვათ, ძირი რაც არის ყველაფერი, რაც საიდანაც მომდინარეობს, ყველა кейსში big idea, ეს იყო მთავარი ამბავი, რომ მოდი ამას შევხედოთ პირველ რიგში. და მე რამდენი რაც დაშორთლისტება, მე უკვე кейსების მიხედვით გავიართ. ეს უფრო იყო შორთლისტის ეტაპზე ერთ-ერთი პირველი ფილტრი, რომელიც იდეაში მეც მასე ვფიქრობდი და ძალიან დაემთხვა ჩვენი ხედვები და იქ ყველა მე გაღნიშნა, რომ თუმცა კაი იყო რომ შეგვახსენა. ხო. შენი დაკვირვებით, რამე საერთო ის პეთერნი ხო არ შეიძლება გამოვიყვანოთ უფრო შეცდომების, რომ აი რატომ იჭრებიან кейსები. ანუ ამ კატეგორიაში მაგალითად ვიდეო რგოლებზე რო ვისაუბროთ, იმიტომ კრაფტი მაინც ის არის ძირითადად დამოკიდებული ხედვაზე და ბიუჯეტი საკმაოდ დიდ როლს თამაშობს ხოლმე. ვიდეო რგოლების კუთხით რო შევხედოთ, შეცდომები ალბათ იყო, მაგალითად რამდენიმე кейსი მახსენდება, რომ საინტერესო იდეა იყო და საინტერესო დაიწყო, მაგრამ აი თხრობაში ბოლომდე კარგად ვერ დასრულდა თხრობა, ანუ რაღაცა მოლოდინი შექმნა ისეთი და მე საბოლოო ჯამში რასაც ელოდებოდი რაღაცა დასაწყისი უფრო კარგი იყო ვიდრე დასასრული. ანუ ერთ-ერთი ყველაზე დიდი შეცდომა რასაც დავაკვირდი და რასაც აღნიშნავდნენ სხვაებიც რომ ეგ იყო პირველი. სხვა რამეს რაც შეეხება მეორე შეცდომა იყო ის რომ მაგალითად თქვათ იყო რაღაცა ვიდეო რგოლი რომელიც იყო წარდგენილი кейსების კატეგორიაში. როგორც სხვადასხვა სარეკლამო კამპანია. და ანუ აი кейსების ხო სარეკლამო კამპანია უფრო სწორად და ამ სარეკლამო კამპანიის აღმწერი ხო кейს ვიდეოა და ეს кейს ვიდეო კარგად ვერ ხსნიდა კამპანიას. ანუ მე თვითონ იმ პლატფორმაზე სადაც ჩვენ რო ნახავდეთ ამ кейს ვიდეოს აღწერაც ეწერა ხოლმე ტექსტუალურად და ის გვეხმარებოდა რომ გაგვეგო. ანუ იდეალურ შემთხვევაში кейს ვიდეოს როცა აკეთებ აღარ უნდა გჭირდებოდეს დამხმარე რაღაც ტექსტი რომ აგიხსნას რაზე იყო кейსი. ანუ მეორე შეცდომას ალბათ მაგას გაუსვავდი ხას ყველაზე. ალბათ რაც უფრო მალე გაგაგებინებ. კი, უცებ აი ვიდეო ჩავრთე და გავიგე, ეგ ჩემთვის როგორც ჟიურის წევრისთვის და იქნებოდა იდეალური. თუმცა გჭირდებოდა ხანდახან რომ აი წაგვეკითხა, კარგად განგვეხილა და კიდე ის იყო რომ ეგეთი ნამუშევრები ალბათ ვერ იგებენ. ხო, ეგეთი ნამუშევრები ვერ იგებენ და ანუ შეცდომას მაგიტო ვფიქრობ რომ მაგიტო შეცდომაა და ეგ იყო რაც ყველა მაგნიშნა რა. საერთო მაგაზეც შევთანხმდით რომ ანუ ესეთებს არ მივცეთ არავის. კი ბატონო. აი უკვე განხილვის ეტაპზე რომ მიხვედით, ყველაზე დიდი დისკუსია რაზე არის ხოლმე? ხო, ყველაზე დიდი დისკუსია ალბათ ის არის მაშინ ხდება ხოლმე, როდესაც რაღაც кейსი მოგწონს სხვადასხვა კატეგორია და ვფიქრობთ ეს кейსი რომელ კატეგორიაში უფრო წარმატებული არის, ანუ რომელ კატეგორიაში უფრო მაღალი რანგის ჯილდო ეკუთვნის და რომელში უფრო დაბალი რანგის ჯილდო ეკუთვნის, იგივე იყო კუპატაზეც, იმიტომ რომ რომ მოგწონთ ეგ გადაწყვეტილება. ხო, ეგ რომელ კატეგორიაში თან როგორ წარადგინეს, მაგასაც მნიშვნელობა ჰქონდა. ანუ ეგ იყო ალბათ ყველაზე დიდი დისკუსია, მაგას ეხებოდა ხოლმე რომ აი ეს აქ უფრო შეეფერება თუ სხვა კატეგორიაში, მაგრამ იმ კატეგორიაში კიდე უფრო ძლიერი ნამუშევარია. ხო, ეგეც მნიშვნელოვანი იყო იმ კუთხით, რომ მაინც შეფასების კრიტერიუმს განსაზღვრავს რაღაცა საშუალო ხარისხი ამ ყველაფრის. იმ წელს რა ნამუშევრებით შემოვიდა. და მაქედან გამომდინარეც განსაზღვრავდით, რომ რაღაცეებისთვის მიგვეცა ჯილდო, არ მიგვეცა, თუ რაღაცისთვის საერთოდ გრან-პრი უნდა მიგვეცა. ანუ ეგეც არის ერთ-ერთი ფაქტორი, რომელიც უნდა გაითვალისწინო, როცა რაღაცებს აფასებ. ხო, აი ორივე საინტერესო ამბავი არის ჩემთვის და მინდა რომ ორივეს ჩაუღრმავდეთ რა. ერთი რომ თქვათ აი კუბატას შემთხვევაში როგორ განიხილეთ და გადაწყვეტეთ რომ აი საუკეთესო PR კამპანია არის, ხო საბოლოოდ PR კამპანიის ოქრო აიღო და მეორე რომ აი რა არის ხოლმე რაც გადაწონის რომ ოქროს იმსახურებს ნამდვილად და ან პირიქით რომ არა მოდი დავტოვოთ ბრინჯაოზე ან ვერცხლს. კი. კუპატაზე ძალიან საინტერესო იყო პირველი დაკვირვება ჩემის, რომ
როგორც გითხარით, ჟიური ვიყავი მე ქართველი მარტო. და ნუ მე მაინც რაღაცა ჩემი სენტიმენტალური დამოკიდებულება მქონდა ამ გოლის მიმართ, ჯერ ერთი, იმიტომ რომ ქართულია, მე ეს რო გავირუსდა და რაღაცა ყველას შეუყვარდა ეს ძაღლი, ვისაც ნანახი არ ხავდა შეიძლება ფიზიკურად. და მაინტერესებდა რომ როცა მე ვაფასებდი, სხვები როგორ შეხედავენ ამას, ანუ სხვებისთვის ისეთივე ემოციური იქნება და როგორც ჩემთვის. ხო და ესე აღმოჩნდა. იმიტომ რომ ანუ მაგამდე რომ ჩავედით სიაზე და რაღაცა, ანუ ამან ყველა მე ერთხმად აღნიშნა რომ ანუ ამაზე არ ვსაუბრობთ ეს კუპატა, აიტაცეს ყველა ამას ვთქვით. ხო და ნუ მე кейსის განხილვის დროს რა თქმა უნდა შედეგები ვნახეთ და кейსიც კარგად იყო შეკრული და ის კულტურული მნიშვნელობა რაც ახლა ამ რგოლის გაკეთებას ჰქონდა კარგად დაინახეს. ანუ კარგად იყო წარმოჩენილი ჩვენი რაღაცა პატარა ქვეყნისთვის და პატარა ქალაქისთვის, რამხელა მნიშვნელობა ჰქონდა რაღაცა აი ამ პატარა ასე მე ვიტყოდი კულტურული მოვლენა იყო, იმიტომ რომ ესე რომ აიტაცა ხალხმა რაღაცა გავლენას ახდენდა იმ რაღაც შეიძლება პატარა უბანზე, თუმცა რაღაცა გამაერთიანებელი იყო. და ერთ-ერთმა ჟიურის წევრმა აღნიშნა, რომ რა კარგია, რომ თქვა ესეთი ინსტიტუტი როგორც ბანკია, ესეთ რაღაცაში ფული დახარჯა და შეიძლება იქიდან ესე პირდაპირ დივიდენდი არანაირი არ მისვლია, მაგრამ ამას რომ თქვა რაღაცა მიუძღვნა თავის დრო და ენერგია და თანხები დაუთმო, ეს მოეწონათ ასე თქვა. და ნუ რომ кейსის ამბავი თქვი რომ კარგად იყო გაშლილი კონკრეტულად რამდენ ადამიანს მიწვდა რა გავლენა ქონდა ამ кейსს და როგორ თუ რამდენმა ადამიანმა ნახა საერთოდ რა. ხო. ეგ იყო кейს სტადი არის ხო რაღაცა სრული დასახელება ინგლისურად და ხო რატო ვაკეთებ აქცენტს გეტყვი, იმიტომ რომ ჩემთვის რაღაცა ეგეც არის კრიტერიუმი, რომ გასწავლიდეს რაღაცას, ხო? გაკვეთილი იყოს სხვებისთვის, ან მისაბაძი, ან ცოტა გამოწვევა, ან ნუ რაღაცას ეგეთი სათქმელი უნდა კონდეს. შენ როგორ დაგამახსოვრდა, ან შენთვის რა სათქმელი აქვს ამ ნამუშევარს, რომელიც ეგეთი გაკვეთილი შეიძლება იყოს? კი, საინტერესო ამ кейსში საერთოდ ის იყო, რომ ძირითადად ხო, ნუ რაც შემოდის ხოლმე თვითონ ფესტივალზე. ეს არის ხოლმე რომ სარეკლამო სააგენტო რაღაც კლიენტს რაღაცა პრობლემა, რომელიც კლიენტმა დაასახელა, ამას გადაუჭრის და რაც უფრო შემოქმედებითად გადაჭრა ეს პრობლემა და შემდეგ ამ გადაჭრამ რაღაც შედეგები მოიტანა, ნუ ეს არის ხოლმე ძირითადი კლასიკურად ესე ხდება. ხო. კუპატას შემთხვევაში ესე არ იყო რა, ნუ რეალურად პრობლემა ხო არ იდგა. უბრალოდ ბანკმა გადაწყვიტა, რომ რაღაც ისტორია, რომელსაც ქართველებს მნიშვნელობა ჰქონდა ბოლო წლების ამბავში, სანამ ეს ძაღლი დახვტოვებდა, ასე ვთქვათ, და ძალიან გულთან ახლოს მიიტანა ყველამ, ეს ამბავი მოეყოლა. და რაღაცნაირად არ დაგვევიწყებინა ის, რომ აი რაღაცა დროის კონკრეტულ მომენტში ამ გაგვაერთიანა, ხო? ონლაინ თუ ოფლაინ ეს ერთიანობის ამბავი, აი ერთიანობას ხაზი გაუსვა. და ჩემთვის და სხვა ჟიურის წევრებისთვისაც ეგ იყო ალბათ ყველაზე მეტად დასამახსოვრებელი, რომ ამაში რაღაცა ამდენი ენერგია დაიხარჯა და მე ესე ხარისხიანად და ემოციურად მოგვიყვა მე კლიენტმა ეს ისტორია რა. ეგ იყო ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც ყველამ ხაზი გაუსვა. ნუ ხო кейსების ამბავში კიდე მნიშვნელოვანი ის არის, რომ ხშირად თქვათ შორტლისტი დავტოვოთ, რაღაცა მივცეთ ესა თუ ის მედალი ხდება ხოლმე ღია ხმის მიცემით, რომ ხელი აწიეთ რაღაცა და ნუ კუპატა იყო ის кейსი, სადაც არასდროს არ აწეულა თქვათ ხმათა უმრავლესობით წყდებოდა ძირითადად რა. თითქმის ყველა თან ხდებოდა, რომ ოქროთ უნდა მივცეთ, კი მივცეთ და იქ რაღაცა არ იყო ხოლმე საუბარი იმაზე, რომ აი მივცეთ, არ მივცეთ და ასე. ხო, ეგრევე მოიგო. ეგრევე კი. ბევრი დისკუსია არის ხო? კი, ანუ ამ წელს ისეთი кейსები იყო წარდგენილი. რომ კუპატა იყო რაღაცა ნათელი წერტილი, რომ დანარჩენებს თუ ბევრი ხანხილვა ჭირდებოდა, ეს ბოლოსთვის მოვიტოვებდით ხოლმე რაღაცა ტკბილ უკმათ, რომ აი ამაზე ვისაუბროთ მოდი ბოლოს, იმიტომ რომ ყველას რაღაც მეტად შეთანხმებული იყო, რომ წარმომიდგენია. კი. კარგი, მიშკა, მადლობა. ბოლოს რაღაცა ერთი რჩევა თუ შეგიძლია, რაღაცა ერთი მთავარი წესი ან მითითება იმ კრეატორებისთვის, ვინც მომავალში შექმნიან кейსებს. კი, სხვათა შორის რო დამთავრდა Adblex-ი ერთ-ერთმა მომწერა, რომ თუ არ დაგეზარებაო
ფიდბექი რომ მოგცეო რაღაც кейსი რომელიც არ გავიდა მათგან რა პრობლემა ქონდაო მოკლედ და ნუ ჩემი პასუხი ალბათ ის იყო პირველი კრიტერიუმი რაც იყო რომ ეს big idea და მე თავარი ასე ვთქვათ ტვისტი რაც ხდება ხოლმე რეკლამაში რომ აი დაგამახსოვრდებს ანუ ერთ მოლოდინს რომ გიქმნის ვიდეო რგოლი თუ რაღაცა кейსი და მე სინამდვილეში მე მეხარებს მინდის თხრობა ეგ გამახსოვრდებათ ხოლმე ადამიანებს ყველაზე მეტად და ამ кейს ვიდეოში ასე ვთქვათ ეს არის ვიდეო რგოლი ეს იყო რაღაც ნუ კამპანიის кейს ვიდეო ყველაზე მთავარი ქონდათ ყველაზე ბოლოს ჩასმული და იმდენად არ იყო ხაზგასმული რომ ნახევარ ჟიურის წევრებს 50%-ს ვერც მიხვდა ამას თან ქართველენოვანები რახან იყო იქ სუბტიტრებით რომ მიდიოდა ანუ გამორჩათ რაღაცა მომენტში მე ვისაუბრეთ რა თქმა უნდა და ნუ ეს ჩავთვალეთ რომ ერთ-ერთი მინუსი იყო ამ თვითონ кейსისაც და კამპანიისაც რომ ყველაზე რაღაც მარგალიტი დამალეს ასე ვთქვათ რა. და ამას ვიტყოდი რომ ყველაზე ძლიერი მხარეებს კარგად გაუსვან ხაზი. მეორე ვიტყოდი რომ кейს ვიდეო არ იყოს ძალიან გრძელი, შეიძლება იყოს საჭირო რომ კარგად მოყვე, მაგრამ ნუ უფრო თუ რაც არ იქნება გაწელილი და თავარ აქცენტები სწორად იქნება დასმული, უფრო დიდი შანსია რომ შემდეგ ვთქვათ ამ ფესტივალზე თუ არა, შემდეგ ფესტივალზე შეცვლილი ვიდეოს იგივე кейსმა გაიმარჯვოს. ხო და ნუ მოკლედ ცხადად და კონკრეტულად რომ იყოს მოთხრობილი, იმიტომ რომ რეალურად ეხა ჟიურიც 120 თუ 130 кейსი შემოვიდა ჩვენთან და რაღაც განსაზღვრული დრო გაქვს და ხო იღლები რა და ეს ჩვენი ზარები იმიტომ იყო კარგი რომ ერთმანეთის რაღაცებს ვავსებდით რომ იმას თუ რაღაც გამორჩა ეთყოდნენ ვეხმარებოდით მაგრამ მაინც ადამიანური ფაქტორი არის რომ ახან ჟიური ყველა ადამიანები ვართ ეგ ხო ჯერჯერობით ისე მიდის ხო და ამას ურჩევდი რა ჩემი რჩევა ეგ იქნებოდა პირველ რიგში ჩვენიერი მე მგონი ძალიან კაი რჩევები იყო მადლობა კიდევ ერთხელ მადლობა მოწვევისთვის გრძელდება შორტლისტი და ჩვენი შემდეგი სტუმარია საქართველოს ბანკის ბრენდის ხელმძღვანელი მარიამ ცანავა. მარიამ, კეთილი იყოს შენი სტუმრობა შორტლისტში. გამარჯობა, მადლობა მოწვევისთვის. დღეს ჩვენ ვსაუბრობთ AdBlix-ის ფავორიტ ნამუშევარზე კუპატას შესახებ, რომელსაც ალბათ შეუძლებელია რომ გულგრილად უყურო თუ ნახავ ანიმაციას და რაღაცა გული გითბება პოზიტიური ემოციებით. მე მინდა გაიხსენო შენ პირველ რიგში, აი პირველად როცა მოისმინე ეს იდეა, რა ფორმით იყო მაშინ და თუ გახსოვს ეგეთი რეაქცია ჰქონდა თავი. ძალიან კარგად მახსოვს პირველად რომ მოვისმინეთ. ერთ ამბავს გეტყვი, რომელიც პრინციპში არ მithქვავს არსად, რომ კუპატა კარგად იწყება. კუპატა უნდა ყოფილიყო ჩვენი ახალი წლის გმირი. და პირველად როცა მოვისმინეთ, პირველად ეგეთი ამბავი იყო, რომ ჩვენი დაკვეთა მაშინდელ სააგენტო მეტროსთან იყო ეგეთი, რომ გვინდოდა რომ გაგვეკეთებინა ანიმაცია. თუმცა ეს იყო ბრიფი მხოლოდ რა, არ ვიცოდით მეტი დეტალი. და გვინდოდა რომ გვეცადა რაღაც ახალი სიტყვის თქმა და გაგვებედა რომ ანიმაციას შევჭიდებოდით და მახსოვს რომ მოიტანეს პრეზენტაცია ბევრი სხვადასხვა ძალიან საყვარელი გმირი იყო და კუპატა იყო ბოლო სლაიდზე. და როგორც წესი მე პირადად ეგრე ვარ ხოლმე რომ იდეებს რო ვუყურებ, რაღაც ორ შორის ყოველთვის ვიჭედები და რაღაც ვეღარ кайხანი ვფიქრობ ხოლმე. და აქ როგორ იყო, იცი რომ მოვისმინეთ ყველა იდეა, მშვენიერი იყო, მაგრამ მე გამოჩნდა ბოლო სლაიდზე კუპატა. და კუპატა როგორც კი გამოჩნდა, მართლა ალბათ აი ეგრევე ვიგრძენი რომ აი ეს უნდა იყოს აი საერთოდ არ გვიფიქრია. მე ისე მოხდა რომ სხვადასხვა ადამიანს რომ ვანახეთ შიგნით რომ აზრები გაგვეცვალა, ყველამ თქვა რომ ვაიმე კუპატა. თითქოს აი ყველასთვის ყველა მზად იყო რომ ეს იდეა აკვიყო და თან იმასაც ვიტყვი რომ ჩვენ დიდი სიყვარული გქონდა კუპატას მიმართ. ბევრი წლის წინ გავაკეთეთ მურალი ნიკო სტრიტართან და გამეზასთან ერთად და კუპატას კედელი მოვხატეთ ბათუმში, ამიტომ რაღაც სხვანაირი სენტიმენტები გქონდა კუპატას მიმართ და მოკეთ ეგრე აირჩა. ბევრი არ გვიფიქრია პირდაპირ შევარჩიეთ. ოკეი, ანუ ესე იგი თავიდანვე ანიმაცია იყო თქვენი დავალება და ანიმაციის იდეებს შორის არჩევდით? კი. თავიდანვე ანიმაცია იყო, იმიტომ რომ
ვიტყვი რაღაც ჯერ როგორც ახალ წელზე ისევ საუბრობ. იმიტომ რომ ახალ წელს ყოველთვის საქართველოს ბანკი რაღაც ახალს აკეთებს ხოლმე და ყველაზე რეზონანსული არის ხოლმე ჩვენი კამპანიები და ყოველ წელს ვფიქრობთ, რომ წელს რა შეგვიძლია რომ იყოს ახალი. და ვთქვით, რომ მოდი წელს იყოს ანიმაცია, ამ მიმართულებით ბევრი ნამუშევარი არ მზადდება და გვინდოდა რომ ხარისხიანი რაღაც შეგვექმნა, რაც დარჩებოდა ქვეყანას და იმედი მაქვს რომ გამოგვივიდა. ხო, მე მგონი მაგაში დაგეთანხმება არაერთი ბევრი. მოდი შენი პერსპექტივიდან მითხარი რატომ არის კუპატა სწორი გმირი საქართველოს ბანკის ბრენდისთვის, ამას სტრატეგიული თანხwebdriver რა შეიპოვეთ? გარდა იმისა, რომ კუპატა მართლა რაღაცნაირი კულტურული მოვლენა არის, ჩვენ კამპანიებს ეგრე ვუყურებთ ხოლმე და ოდნავ უკან წავალ რა ბრენდის სტრატეგიაზე ვისაუბრო, რომელიც ჩვენს ძალიან კარგად მოგეხსენება, თავადაც მუშაობდი. ჩვენთვის ყოველთვის პირველი ამოსავალი წერტილი არის ხოლმე ჩვენი ბრენდის სტრატეგია. და ვფიქრობთ ხოლმე, რომ როგორ გააძლიერებს ეს ჩვენ სათქმელს და რა თქმა უნდა იქ ფორმები სხვადასხვა, თუმცა მთავარი არის ხოლმე, რომ ის სტრატეგია, რასაც 2019 წლიდან ეს ბრენდი ამბობს, ჩვენ 2019 წელს გავეცით დაპირება, რომ შესაძლებლობები უსაზღვროა. იქვე ვთქვით ჩვენი მთავარი მოტო, მესიჯი, როგორც უნდა დავარქვათ, არ გაჩერდე და ეს არ გაჩერდე არ არის ჩვენთვის რაღაც ორი სიტყვა, რომელსაც ვიყენებთ ხოლმე, ეგ არის რაღაცნაირი მენტალიტეტი, რომლითაც შიგნით პირველ რიგში შიგნით 10000-მდე თანამშრომელი შიგნით რითიც ვართ, როგორც ვუდგებით პროექტებს, როგორც ვუდგებით რაღაც ჩვენ სათქმელს და გვგონია რომ ჩვენთან ურთიერთობა უნდა, საქართველოს ბანკთან ურთიერთობა უნდა იყოს რაღაცნაირი შემაგულიანებელი და ალბათ იგრძნობა ხოლმე ჩვენ კამპანიებში რომ რაღაც დოზით ის ღირებულებები რაც გვაქვს ჩანს ხოლმე რომ მოგცეს მოტივაცია ნებისმიერ ადამიანს რომ ის რაც გიყვარს გააკეთო, არ გაჩერდე, არ შეგეშინეს და ასე შემდეგ. კუპატა ამ ხრივ ოდნავ განსხვავებული არის იმებს შორის, რასაც ვაკეთებთ ხოლმე ხო? ან ჩვენი რგოლების მერე ხშირად იტირებ, ხშირად რაღაც დაფიქრე, უფრო ისეთი სიღრმისეული მძიმე არის ხოლმე და წელს გადავწყვიტეთ, რომ ჩვენ შეგვიძლია რომ ნამუშევარი იყოს თან ძალიან მამოტივირებელი, შემაგულიანებელი, თუმცა მსუბუქი და რაღაც heartwarming, feel good მიმართულებას რასაც ეძახიან. და კუპატაც არის გმირი, რომელიც თავის მხრივ რაღაც შეუპოვრობის, სიმამაცის და სისაყვარლის მაგალითია და ძალიან მაგრა ერგება ჩვენს ბრენდს და მაგრაც და ახლებურათაც. და მგონია რომ ეს რაღაცა მსუბუქი საყვარელი მიმართულება ბევრად რაღაც მომენტში გვეშინოდა რომ რაღაც ეს იქნება თუ არა engaging და ეხლა მეცინება ამაზე რა ვლაპარაკობ, იმიტომ რომ ერთ-ერთი ყველაზე engaging დიდი engagement-ი ქონდა ამ ნამუშევარს. ხო. ჟიურის პერსპექტივაც განვიხილეთ, მიშკა გვიზიარებდა და აღსანიშნავია, რომ ეს ნამუშევარი დაჯილდოვდა როგორც ვიდეოს მიმართულებით, არის შენებობდი რომ ეს რაღაცა heartwarming ემოციები აშკარაა, მაგრამ ასევე დაჯილდოვდა როგორც წლის საუკეთესო PR კამპანია, ხო? მოდი მაგ კომპონენტებზე ვისაუბროთ, რაც დაიმატა ამ ანიმაციურ გოლს და რა როლი ჰქონდა საქართველოს ბანკის გუნდს მარკეტინგს, რომ აი ეს რაღაც ბევრი კომპონენტი დამატებოდა და ინტეგრირებული კამპანია გავხდარიყო. ვიტყვი, მოკლედ, პირველ რიგში აუცილებელი აღინიშნოს, რომ უშუალოდ ანიმაციაზე მუშაობდა საოცარი გუნდი, გარნამატაქსი, რომელიც უმაგრესი პროფესიონალები არიან, როგორც აღნიშნა დასაწყისში, მაშინდელი შემადგენლობით JWT Metro, მერე უკვე სხვა ადამიანებმაც გააგრძელეს, იგივე ადამიანებმა გააგრძელეს მუშაობა უკვე სხვა რაკურსით და ბორჩხა კი კრეატიული დირექტორი იყო ეკაყიფიანი, მოკლედ საოცარი გუნდი იყო და ანიმაცია იმიტომ არის ისეთი როგორიც არ ვიცი, აი ბევრი მეუბნება ხოლმე რომ სულ უყურებ ხოლმე ცუდ ხასიათზე რო ვარ, კუპატას უყურებ. ეხლა რომ გადმოვიდეთ კლიენტის პერსპექტივიდან, მერე ჩვენი როლი იყო უკვე როგორ შეგვიძლია ამ კამპანიის ახლებურად მიტანა ადამიანებამდე, იმიტომ რომ ჩვენთვის
ეს მიმართულება არის ძალიან მნიშვნელოვანი და გეტყვი რას გულისხმობ. აი შარშარანს გავიხსენებ ერთ კამპანიას საქართველოს ფორმაშია, რომელსაც რაღაც უდიდესი მოცვა ჰქონდა და მან ჩვენ შიგნით გუნდში მოფიქრებულმა იდეამ, რაც იყო Voice of Georgia და ასევე შენც დაგვეხმარე ძალიან ამ ამბავში, ცალკე ოქრო მოიგო, ხო და მე კანზეც კიდე შორტლისტ და ამიტომ რაღაც მაგ ამბავმაც და მანამდე სულ გვაქვს ხოლმე мотиваცია, რომ კამპანია ერთი არის, რომ მაგარი ნამუშევარია და მეორე არის, რომ ეს როგორ ითარგმნება სხვადასხვა სტანდარტულ თუ არასტანდარტულ არხებში. კუპატას შემთხვევაშიც ბევრი საინტერესო რაღაც გავაკეთეთ, ჩემი აზრით, ყველაზე მეტად გამოვარჩევდი გადასასვლელი რომ მოვხატეთ კუპატას თათებით. იგი ბათუმში იმ ლეგენდარულ ადგილას, სადაც გადაყავდა ხოლმე ბავშვები და ეგ მაგას ვფიქრობდი, რომ აი ბათუმში სად შეგვიძლია რომ კუპატას appreciation-ი გავაკეთოთ და ეგ საინტერესო ხერხი მოვიფიქრეთ. კიდე ვიფიქრეთ ეგეთი ამბავი, რომ რადგან ცუგებზე არის საუბარი, მოდი დავეხმაროთ ცუგებს და ერთ-ერთ პარტნიორთან ერთად სოციალური პასუხისმგებლობის ფარგლებში დავეხმაროთ ცუგებს და ეგეც მგონია რომ მნიშვნელოვანი მიმართულება იყო. ასევე ვიცოდით, რომ კუპატა ბავშვებს ძალიან მოეწონებოდა და სკულაპი გვაქვს ჩვენ, რომელსაც 150,000-ზე მეტი იუზერი ყავს და იქ თავისი სხვა სამყარო ქვია იმას, რაც ბავშვებისთვის გვაქვს შექმნილი და სხვა სამყაროს პერსონაჟად ჩავაინტეგრირეთ კუპატა, რომელსაც რეკორდული ბავშვებძლია რომ გაიაქტიუროს ეგ ავატარი, ასე ვთქვათ და რომელსაც რეკორდული ის ქონდა რაღაც გააქტიურებების რეიტი. კიდე ვიფიქრეთ, რომ კუპატა რადგან აი რაღაც ამხელა აჟიოტაჟი გამოიწვია, ხوار შეიძლება იყოს ბავშვებისთვის პოზიტივის გამავრცელებელი და გავაკეთეთ კომიქსი, რომელიც ბავშვებს სკოლებში დაურიგეთ ისეც გავავრცელეთ, სადაც კუპატა ურჩევს ადამიანებს, რომ არ ვიცი რაღაც დაბრკოლება თუ გაქვს, ეს დაბრკოლება შენთვის სასარგებლოდ გამოიყენე და ასე შემდეგ ამ რაღაცა პოზიტივს ასხივებს. ბევრი რაღაც იყო კიდე რაღაც 1000 ჩელენჯი იყო ბავშვებისთვის TikTok-ზე, იმიტომ რომ TikTok-ზე კიდე სხვანაირი ედიტები იყო საჭირო და მოკეთ ხო ყველაფერში ვცადეთ, რომ იმ არხისთვის, იმ მიმართულებისთვის რელევანტური რაღაცები გაგვეკეთებინა. ხო, სახელის უსაფიქრალი იქნებოდა და არასტანდარტული, ხო, რაღაცა ტრადიციული ბანკის პროდუქტების პრომოუშენისგან განსხვავებული. კუპატაზე ყველა ვინც მუშაობდა, როგორ ვიყავით ხოლმე, იცი, რაღაც მომენტში ყველას გვეტირებოდა ხოლმე და აი ამ პროექტზე მუშაობა მართლა არასდროს არავის ბრესდებოდა, იმდენად საყვარლობა იყო. წარმომიდგენია. კაი, უკვე შედეგების ნაწილზე რომ გადავიდეთ და ნუ ერთია ხა ფესტივალის შედეგები, როცა საერთაშორისო ჟიურიც აღიარებს, რომ ძალიან მაგარი ნამუშევარია, თქვენთვის ან ბრენდისთვის როგორ თარგმნო KPI არ ვიცი, მაგრამ რა მიზნები, რა ინდიკატორები იყო, რომელიც უნდა შეესრულებინა და ანუ რის ხარჯზე შეგიძლია თქვა, რომ ეს იყო წარმატებული კამპანია. მან ბევრი კომპონენტია. ერთი არის საიმიჯო პარამეტრი, რომლებსაც ვიკვლევთ, თქვათ ეს იქნება ტრადიციული top of mind-ი თუ ასე შემდეგ და კონკრეტული დამოკიდებულებები ბრენდის მიმართ, რომელსაც ვიკვლევთ ხოლმე და კამპანიების პერიოდში ვაკვირდებით დინამიკას და ამ შემთხვევაში უდიდესი სპაიკი ქონდა ყველა მიმართულებით, თუმცა მეორე და პირველი ეგრევე რაც გამოჩნდა, იყო რა თქმა უნდა სოციალ-მედიაში engagement-ი და არის ხოლმე რაღაც კამპანიები, რომლებსაც კაი engagement-ი აქვს და არის ძალიან იშვიათად, მაგრამ კამპანიები, რომლებიც მართლა რომ უშვებ, თითქოს თავის სიცოცხლეს ნახულობს, აი კუპატაც რო გაუშვით, რაღაც პეიჯები იწერდნენ, თავის პეიჯზე ტვირთავდნენ და იმ პეიჯზეც კი ათასობით engagement-ი ქონდა. ხდებოდა სოციალ-მედიაში გამოხმაურებები ინფლუენსერების, რომლებისთვისაც რაღაც კონტრაქტი არ გქონია და ვიდეოები ხდებოდა, სადაც ტიროდნენ და მან მივხვდით, რომ ვაუ, ანუ რაღაც შენ რო გწდება უკვე, შენ დაგეგმილ რაღაც ჩარჩოებს რო წდება და თავის ცხოვრებას ყველა ადამიანი, რომელსაც ალბათ არასდროს არ დაუშეარებია საქართველოს ბანკის რგოლი აშეარებდა. ანუ რაღაც საგიჟეთი მოხდა და ეგ აშკარად კაი ინდიკატორია. ძალიან მაგარი კი, აი რაღაც მომენტში რაღაც საერთაშორისო მედიებმა დაწერეს თავისით და კი იცით რამდენს იბრძვიან ხოლმე ბრენდები, რომ უცხოურმა მედიამ ყურადღება მოგაქციოს და აქ თავისით მოხდა და ხო თითქოს მაგას ვამბობ, რომ აი ხელიდან თავისი ცხოვრება დაიწყო და ეგ უმაგრესი იყო. ოკეი.
შენთვის რა არის ზოგადად ესეთი შედეგი, რომელიც ყველაზე ესეთი არის საამაყო ან აი ყველაზე კარგად რო გაგზნობინებს შენ საქმეში, რომ აი მე ეს შევწელი. შეიძლება ამ კომპანიას ქონდა, შეიძლება სხვას ქონდა, ან შეიძლება მომავალში უმიზნებ მაგას. ყველაზე დიდი შედეგი ალბათ რაც თქვი ეგ არის, რომ უყურებ რომ TikTok-ზე ვიღაცები თავისით წერენ ვიდეოებს და ტირიან იმაზე, რასაც შენ აკეთებ და რო ხვდები რომ ადამიანებისთვის მართლა რაღაც ძალიან მნიშვნელოვან შეეხე და მათი ის ერთი დღე მაინც ოდნავ შეცვალე, მაგაზე მაგარი შეგრძნება არ არის და ეგ როგორც თქვი დღევანდელ რეალობაში ძალიან ბევრი კამპანიაა ხო? ბევრი ბრენდი ცდილობს რომ შენი ყურადღება მიიპყროს და ადამიანები აი სულ უფრო და უფრო იშვიათად აზიარებენ რგოლებს თუ დააკვირდი რა, იმიტომ რომ რაღაც აღარც უნდათ რომ გააზიარონ, მაგ რეალობაში როცა ესეთი შეფასებები მოყვება ხოლმე და როგორც წესი არავინ არ იშურებს შეფასებას ხო ხვდები არ მოწონთ აუცილებლად დაგიწერენ და ესეთი პოზიტიური შეფასებები და პოზიტივთან ერთად რაღაც გაყოლილი თითქოს აი გაერთიანა ამან რაღაც ადამიანებთან ჯგუფი და ცალკე დისკუსიები შექმნა ზოგი დისკუსიობდა რაღაც კუპატას მნიშვნელობაზე ზოგი ლაპარაკობდა რაღაც ანიმაციის მნიშვნელობაზე მოკლედ ყველამ თავისი რაღაცა იპოვა და მოეწონა რაც თავარია ყველას განურჩევლად ტიპაჟის იმიტომ რომ რაღაც უნივერსალური რაღაც იყო და როგორც წესი უნივერსალური რაღაც რო ეგრე გავარდეს ხშირად არ ხდება და ალბათ ეგ არის ჩემთვის ყველა საამაყო. და პირველი რაც თქვი ცრემლი. ანუ მაგას ვერ ადამიანები ეს ხუბრობით რა. ზოგჯერ ეგრე გამოდის, მაგრამ ეს პოზიტიური ტირილი იყო რა. ზოგი ცრემლი. სასარგებლოა. ვიდრე სხვა ცრემლი. კაი, შეგვიძლია პრინციპში შევაჯამოთ ეს ნაწილი. შენთვის რა არის მთავარი გაკვეთილი, რაც ამ პროექტს ამ კამპანიას ქონდა და რაც რჩევის სახით რა შეგიძლია გაიგოს. ჩემთვის ყველაზე მეტად რაც ვისწავლე არის რომ ესეთ მაგარ პროექტებს გზად ძალიან ბევრი დაპყროლებები ხდება რა. აი მაგალითად როგორც გითხარი საახალწლო რგოლი უნდა ყოფილიყო, შემდეგ იმ პერიოდში არ ჩავთვალეთ რომ რელევანტური იყო ამ რგოლის გაშვება, მაგ მომენტში ძალიან ისე იმედგაცრუებული ვიყავი, თუმცა ეხლა რომ ვუყურებ, როცა გავუშვით, თითქოს იდეალური მომენტი იყო ბავშვთა დაცვის დღეს გავუშვით და ეხლა რომ ვუყურებ ხოლმე, ვამბობ ხოლმე რომ თითქოს აი ამ დღისთვის გვქონდა შექმნილი რა და ამიტომ ამ პროექტს ძალიან ბევრი ეგეთი პატარ-პატარა დაპყროლებები ქონდა და გაკვეთილიც ეგ არის რომ რაღაც ძალიან მაგას რო აკეთებ იქ უეჭველი მზად უნდა იყო იმისთვის რომ ბევრი გამოწვევა იქნება და მაგის გადალახვა მოკლედ ძალიან საინტერესო რთული ძალიან მაგრამ საინტერესო პროცესია და რაღაც თავის გზას იპოვის მაინც უეჭველი იპოვა აი პროექტი აუცილებლად იპოვის გზას ოკეი ძალიან დიდი მადლობა მაგრამ ეს სულ არ არის. სულ ეს არ არის, რაც ლოგანი ვიჭერს. მაგრამ ხო, რის თქმა მინდა, ერთი რუბრიკა გვაქვს ჩვენ ესეთი ტრადიციული და მინდა შემოგთავაზო, რომ შენი პერსონალური შორტლისტი გაგვიზიარო ფავორიტი რაღაცეების. უფრო ბლიც. სატوار. ფორმატი არის და რამდენიმე კითხვა მაქვს. პირველ რიგში შენი საყვარელი კამპანია, რომელზეც შეიძლება შენ არ გიმუშავია და აი რომელზეც იტყოდი, რომ აი ნეტა მე შემექმნა, ნეტა მე ვყოფილიყავი ამის მონაწილე. გახსენდება ეგეთი რომ? ძალიან ბევრი. პირველი გამახსენდა Apple's The Greatest, Heineken's Worlds Apart. ალბათ ეგეც ძალიან დასამახსოვრებელი არის სოციალური კონტექსტის გამო. ალბათ ძალიან დიდი სიამოვნებით ვიქნებოდი მაგ კამპანიებში ჩართული. რატო პარამეტრებს თქვი? იმიტომ რომ კამპანიები, რომლებიც თავის მხრივ ახალ დიალოგებს აჩენს და იმპაქტი აქვს რეალურად იმ პრობლემებზე, რაც საზოგადოებაში არის და მაგისი გადაჭრის გზებს და სოციალურ ექსპერიმენტებს გვთავაზობს, აი ჰეინეკენის შემთხვევაში ეგრე არის. მგონია რომ რაღაც დიდი როლი აქვს და საინტერესო არის მაგაზე მუშაობა და იმის ცოდნა, რომ შენ ნაწილი ხარ რაღაც ცვლილებების. ოკეი. კაი, შემდეგი კითხვა, შენი საყვარელი წიგნი, რომელიც ყველა მარკეტერისთვის წარმოვიდგინოთ, სასარგებლოა და საჭიროა და უნდა წაიკითხოს.
მაგაზე მახსენდება, ეს არ ვიცი რამდენად მარკეტერებისთვის შექმნილი არის, მაგრამ ჩემთვის ყველაზე დიდი გავლენა, რამ ბევრი წლის წინ რო წავიკითხე, იყო ტონი ჰიშის Delivering Happiness ზაპოსის ისტორია და მან დავინახე მანამდე თუ ცოტა მაინც მეგონა რომ რაღაცა ბრენდი ცალკეა და კომპანია ცალკე და ეს რაღაცა მიმართულება არის, მან დავინახე ბრენდი როგორ არის კომპანია და ზოგადად რა მხოლოდ მნიშვნელობა აქვს და კულტურაში რა მხოლოდ მნიშვნელობა აქვს და ყველაფერში და ჩემთვის ეგ იყო მომენტი, როდესაც მივხვდი რომ ამ მიმართულებაში სერიოზულად მინდოდა რომ ყოფილიყო. ისე ეგ ბრენდი არსებობს კიდე? ეს დამაგონებელი ისტორია კი აქვს, მაგრამ ხო. ხო, აღარ არის მეგონა. მისი შემქმნელიც ტრაგიკულად დაიღუპა და მოკლედ, მაგრამ იმ მომენტში ოკეი, შენი საყვარელი რა, ისეთი, შენთვის ყველაზე სასარგებლო რესურსი, რაც გაძლევს, თქო, შეგონებას, ხო? შეიძლება საიტი იყოს, შეიძლება იყოს პოდკასტი, შეიძლება იყოს ნიუსლეტერი, არ ვიცი. საიდანაც იღებ რაღაც. ბევრი არის, ეხლა რაც გამახსენდება გეტყვი, პირველ რიგში ვიტყვი რომ ერთი ნათქვა. ნუ კაი ხარ, არ შეგსხუტავ თუ მინდა რამდენიმე იყოს. ორს ვიტყვი. ოკეი. ერთი არის პოდკასტი Uncensored CMO ქვია და მან ყავს ხოლმე ძალიან მაგარი ბრენდის ლიდერები, მარკეტერები, კრეატიული სააგენტოს წარმომადგენლები, სტუმრად და მაგას უსმენ ხოლმე თუ ბევრი დრო მაქვს, თუმცა ძალიან ბევრი პოდკასტს უსმენ TikTok-ზე მარტივად და ეგ ჩვევაც მაქვს ისე გამოცემებიდან The Drum, Edwiki, მანდ უფრო აკადემიურად ვეცნობი ხოლმე რა იყო ინსაიტი კამპანიის და ასე შემდეგ, თუმცა ბოლო დროს ალბათ მაინც უფრო ვიდეო კონტენტს ვაინჭებ პირადადაც. ოკეი, ერთი წესი, რომელიც ყოველთვის მუშაობს შენთვის და იცავ? ვცდილობ რომ დავიცვა ის, რომ რაღაცების რომ ეშინია, მაინც გავაკეთო. და ეგ ძალიან გადაობა რომ წელს ისიც იყო ამ ფერნანდო მაშადოს იმიტომ რომ ყველა პროექტი, მათ შორის კუპატა, მათ შორის სხვა დიდი კამპანიები, რომლებიც აი გამორჩეული იყო, აი ის არაკომფორტულობა ეს შეგრძნება რომ გაქრავა აიმე მინდა აი რაღაც აი ეგ უეჭველი ახლავს აი ისე გამორიცხულია რომ რაღაც გამოვიდეს და აი მაგაში და ეს რომ ისე ჟღერს ლამაზად მაგრამ ძალიან რთულია მანდ გადაწყვეტილების მიღება გეცოდინება და მან თუ ხარ ესე იგი კარგად გილას ხარ მან თუ ხარ აი რაღაცნაირად უნდა გადადგა ეგ ნაბიჯი და მაგას ვცდილობ. ოკეი და ბოლო კითხვა მარტო საქმეში რო არ დავრჩეთ, განტვირთვის თვითს შენი საყვარელი თამაში ან გართობა. TikTok-ს ვიტყოდი რაც ძალიან ისე არა საინტერესო ჭერს, თუმცა TikTok-ს მიაქვს პოზიტიურად ძალიან აფასებს. ჩემთვის ხო რაღაც ნიუსებსაც მაქედან ვიყრებ, მაქედან ვერთობი პროფესიულ რაღაცებსაც ვაგინა. ეგ არის და რაღაც თამაშზე მეტად უფრო თუ აი არაფერს არ ვაკეთებ, მაგას ვაკეთებ, ან რაღაც შეება ჩოგბურთი ვითამაშა, ეგეთ რაღაცეებში ვარ ხოლმე. ოკეი, შვენიერ. ეს იყო მარიამ ცანევას შორტლისტი. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა მსმენელებს და მაყურებლებს კი. თავმშვიდობები.